მარტოს სასამართლოზე არ არის აქ ლაპარაკი და ჩემი აზრით თუ კი რაიმე ხელსუშლის ამის შემოღება სასამართლოს პრობლემა ყველაზე ნაკლებია. აქ სასამართლოს ამის პრობლემა არ ექნება. თუ კი ეს ამოქმედდება, ჩვენ შევძლებთ, დიდი დატვირთვა იქნება მართალია, მაგრამ ჩვენ შევძლებთ რომ ამ ახალი წესით ვიმუშაოთ. სასამართლოს გამო ამის გადადება ეს არის თითიდან გამოწოვილი რაღაც მიზეზი. პირდაპირ შემიძლია გითხრათ, თქვენიცით, რომ წელს 5000 საქმით მეტი სისხლის სამართლის საქმე შემოვიდა ჩვენთან და სასამართლოებმა თავისუფლად გაუძლეს ამას და შეძლეს, რომ ეს ყველაფერი განეხილა. წინა წელთან შედარებით 5000 საქმით მეტი შემოვიდა და 40000 საქმით მეტი შემოვიდა ამნისტიის საქმეები, მაგრამ მაინც გაუძლო სასამართლომ და მაინც გააკეთა ეს ყველაფერი. ასე რომ რაღაცა კიდე დაგვემატება, კი, ეს დატვირთვა იქნება, მაგრამ ამ საფუძვლით რაღაცის გადადება აბსოლუტურად არ არის სწორი. ამ ახალი წესების ამოქმედების კიდევ გადავადება ჩვენთვის არის კატეგორიულად მიუღებელი. გაუგებარია ჩვენთვის ამდენი გადადების საჭიროება, საიდან გამომდინარეობს, მაშინ როცა არც სამართალდამცავ ორგანოებს და არც ზოგადად მთავრობას არ უსაუბრიათ, არ დაუსაბუთებიათ იმის შესახებ, თუ რა კონკრეტული ღონისძიების გატარებას ისახავენ ისინი მიზნად, რათა მომზადებულნი შეხვდნენ ახალი წესების ამოქმედებას. ფაქტიურად ჩვენ კიდევ ორი წლით ვაკანონებთ იმ შესაძლებლობას, რომ სამართალდამცავმა უწყებებმა შეიძლება ზეწოლა განახორციელონ მოწმეებზე. ჩვენ ეს არ გვინდა, ჩვენ წლების განმავლობაში ვხედავდით, რომ ამას ჰქონდა ადგილი, ჩვენ გვესმოდა ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ მოწმეები საუბრობდნენ, რომ მათზე ახორციელებდნენ ზეწოლას პოლიციის თანამშრომლები, პროკურატურის თანამშრომლები და მათ სხვა გზა არ ჰქონდათ, გარდა იმისა, რომ მიეცათ გარკვეული ჩვენება. ჩვენ აღარ გვინდა, რომ ეს იყოს საქართველოში, ჩვენ გვინდა, რომ მოწმეთა დაკითხვა მოხდეს სასამართლოს დარბაზში. ეს არის კვეთრად უკან გადადგმული ნაბიჯი ადამიანის უფლებათა დაცვის გაძლიერების კუთხით და ასევე, რა თქმა უნდა, ეს ნამდვილად არ წააგდება მხარეთა შეჯიბრებითობის პრინციპის დახვეწას და ზოგადად ევროსასამართლოს მოთხოვნების და სტანდარტების შესრულებას საქართველოში.